ხანძარი გაჩნდა ბათუმში, ჯავჯავაძის ქუჩაზე მდებარე სასტუმრო ელბაკურში. სასტუმროს თანამშრომლების ინფორმაციით ცეცხლი მეექვსე სართულს გაუჩნდა, სავარაუდო ხანძრის მიზეზი კი გახდა ელექტროგაყვანილობის გაუმართავობა, თუმცა მომხდარზე გამოძიება კვლავაც გრძელდება. სასტუმროდან სრულად მოხდა პერსონალისა და დამსვენებლების ევაკუაცია. ხანძრის შედეგად არავინ დაშავებულა. ადგილზე მობილიზებული იყო 12 სახანძრო სამაშველო მანქანა, პოლიცია და სასწრაფო დახმარების ბრიგადები. ხანძარი ლიკვიდირებულია და ამ წუთებში ადგილზე საგამოძიებო სამუშაოები ტარდება. სასტუმროში გაჩნდა ცეცხლი და სხვადასხვა გუშინ მე ვცხოვრობდა, ერთი გამორთვა გამოვითო 5 წუთი და მე ჩაიტო რა სამეკანია მოხდა. ელექტროენერგია? ხო, რაღაცა მაგრამ არის. შესაძლებელია რომ ელექტროენერგიიდან იყოს. არ ვიცი ალბათ. გამოვიხედეთ კვამლი იყო. შენ არ ვიცი. მანამდე იყო გუშინ გამოირთო ელექტროენერგია ცო. არა, მე ხარეს მაქსადინებელი და არ ვიცი ნამდვილად. არ ნამდვილად არ ვიცი. შენ დავინახეთ კვამლი და ეს იყო რომ გამოიწვა. ხანძრის ლიკვიდაციის შემდგომ მიზეზები დადგინდება, რამ გამოიწვია. რაც ინფორმაცია გვაქვს, საშრომში უნდა იყოს გაჩენილი ხანძარი და დაკვამლიანება არის და მიმდინარეობს ხანძრის ლიკვიდაციის სამუშაოები. საშრომით, ხო? დიახ, თუმცა დაკვამლიანება გავრცელებულია და სახანძრო სამაშველო სამსახური აქტიურად ახდენს ლიკვიდაციის სამუშაოებს. ზუსტი ინფორმაცია არ გვაქვს, თუმცა მთლიანად ევაკუირებულია და ვინმე დაშავებული არ არის.